Prezidentu Tusk, miiget ჩემი გულწრფელი მადლიერება და დაფასება იმ დაუღალავი წუთისა და წამისთვის, რაც საქართველოსთვის და ზოგადად ევროპისთვის გიღვაწიათ. დიდი მადლობა, ძვირფასო მეგობრებო. საქართველოს ევროპული არჩევანი არ არის უბრალო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს არის ხალხიდან წამოსული ქართველების მიერ გაკეთებული არჩევანი და ეს არჩევანი ცივილიზაციურია. ეს გახლავთ საუკუნეების წინ ჩემი ერის მიერ ფასეულობაზე დაფუძნებული არჩევანი. საქართველო ყოველთვის იყო და არის ყველა ჩვენგანის გამაერთიანებელი ფასეულობების სადარაჯოზე და წინა ხაზზე მებრძოლი ქვეყანა. საქართველო ბევრს თავაზობს ევროპას, კულტურული, სოციალური, ეკონომიკური და სხვა მიმართულების გარდა, სადაც ჩემს ქვეყანას ბევრი რამის შეთავაზება შეუძლია. უსაფრთხოების მიმართულებით საქართველო მნიშვნელოვან მოთამაშედ წარმოჩინდება. შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გარეშე შეუძლებელია საერთო ევროპული უსაფრთხოების ინფრასტრუქტურაზე საუბარი და საქართველო მზადაა მიმართულებითაც იქცეს ევროკავშირის მთავარ პარტნიორად. ყველა დაბრკოლების მიუხედავად მოახერხეთ შეგვენარჩუნებინა სახელმწიფოებრიობა, ჩვენი საერთო ევროპული კულტურა და ფასეულობები.